მათ ასეთ პოზიცია აქვთ რა დასავლელებს, რომ დაიწყეთ ეს პროცესი, ჩვენ თქვენს მაგივრად არ დავიწყოთ და თქვენ არასდროს არ დაგიწყიათო ეს პროცესი. ქართულ ოპოზიციას, ანუ ინიცირება პოლიტიკური პროცესის უნდა დაიწყოს ოპოზიციამ, იმიტომ რომ აქამდე ხა ბევრმა შეიძლება თქვას, რომ რამდენჯერ ვილაპარაკეთ, რამდენჯერ ის ინიციატივა სულ ხელისუფლების მხრიდან მოდიოდა, ოპოზიციიდან ინიციატივა არასდროს არ მოდიოდა. ოპოზიცია იყო მადევარი პროცესების, რომელსაც ქმნიდა მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდი. ამიტომ ახლა რასაც ჩვენ თავაზობთ საზოგადოებას და ოპოზიციურ სპექტს და საერთოდ სპექტს, ხო ეს არის სიახლე. პრინციპში საქართველოში ეს მე გეტყვით, ერთადერთი ვინც ეს განახორციელა თან წარმატებით, ეს იყო ზვიად გამსახურდიასა და მრგვალი მაგიდის მცდელობა, როცა საარჩევნო გარემოს შეცვლა უკარნახა იმდროინდელ ხელისუფლებას, კომუნისტურ პარტიას. აიძულა ის წასულიყო ამ ცვლილებებზე, სხვათა შორის აქ ძალიან სხვადასხვანაირ მეთოდიკა იყო ზეწოლისა, ზემოქმედებისა და შემდეგ შემოდგომაზე დაინიშნა არჩევნები და გახსოვთ ხო როგორც დამთავრდა ეს არჩევნები ეროვნული ძალების ძალიან დამაჯერებელი გამარჯვებით. ამიტომ მე არ ვამბობ ზუსტად ის გზა გავიაროთ, მაგრამ მაგალითი ჩვენთვის ეს არის საუკეთესო. ბატონო, ვიდრე ისე ვისაუბრებთ საარჩევნო გარემოს ცვლილებების უკვე სხვა ფაქტორებზე, მინდა ცოტა ხნით წარსულში დაუბრუნდეთ ადგილობრივ არჩევნებზე. როდესაც თქვენ და თქვენი თანაპარტიელები აცხადებდა ასეთი განცხადებები კეთება, რომ არჩევნებში მონაწილე პარტიებმა მოახდინეს ხელისუფლების ლეგიტიმაცია, ეს მათში იწვევს საკმაოდ დიდ პროტესტს და არის ისეთ შემთხვევები, როცა პირიქით აყენებენ ბრალდებებს. მაგალითად, გუშინ დავით გამყელიძემ, რომელიც ჩემი სტუმარი იყო, განაცხადა, რომ თქვენ იმიტომ არ მიიღეთ მონაწილეობა არჩევნებში, რომ არ გსურდათ თქვენი რეალური რეიტინგის ლეგიტიმაცია. ფორუმზე იყო საუბარი? აქ ფორუმზე და ლევან გაჩაჩილაძეზე იყო ერთად საუბარი. ჩემი კითხვა მდგომარეობდა. მე არ მომისმენია ბატონ დავით ის ამიტომ. ჩემი კითხვა მდგომარეობა შემდეგში, რომ ანუ ის ამბობდა, რომ არჩევნებში ვინც არ მიიღო მონაწილეობა, მათთვის მიზეზი იყო შიში, რომ ვერ მიიღებდნენ იმ შედეგს, რაც სურდათ. მე დაგასახელეთ თქვენ და ლევან გაჩაჩილაძე და პასუხი იყო ასეთი, რომ თქვენი რეიტინგი შესაძლოა ისეთი არ არის, როგორიც გგონიათ და შესაძლოა სწორედ შეგეშინდათ ლეგიტიმაციის, ანუ იმ რეალური შედეგის, რომელიც შეიძლება დამდგარიყო ამ არჩევნებზე. მოკლედ ასეა თუ ისე, როგორ ფიქრობთ? მე არ დავეთანხმებ ბატონ დავითში, იმიტომ რომ ახლა ბატონ დავითს არ ამგონი ასეთ დაბალი წარმოდგენა კონდეს ეროვნულ ფორუმზე. ხო მე მოგახსენებთ, არჩევნებში არ მიიღო ორმა წამყვანმა და რეიტინგულმა პარტიამ, ლეიბორისტულმა პარტიამ და ეროვნულმა ფორუმმა. ახლა ფორუმის იგნორე არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობ ამ შემთხვევაში ბატონ დავითს. ფორუმის წინააღმდეგ მიდის ასეთი კამპანია, რომ რახან ახლა ჩვენ რა უნდა მოგვიგონონ ხო ახლა ჩვენი პოლიტიკური ბიოგრაფიები და ვეფერს ვერ ამოქეკავენ ახლა. ისე ხუმრობით ვიცი, თქმა ახლა სიმსუქნეზე თუ დამიჭერენ, მაშინ ზერული კანონი უნდა შეცვალონ და ბენდუგიძით დაიწყონ და მე თანახმა ვარ ამისი. დანარჩენი ახლა ფორუმის საკითხებზე, ნუ ასეთი მიდგომა ახლა, რომ იგნორირებას აკეთებს ხო ხელისუფლება ახლა. დიახ. სახელმწიფო მედია საშუალებები ყველაფერს ახსენებენ, მაგალითად გამოკითხვებსაც ატარებენ, ფორუმს არ ახსენებენ. მე გაგახსენებთ ერთ მარტივ ამბავს. აპრილის აქციებამდე ჩაატარეს ისეთივე გამოკითხვა და ფორუმს პროცენტ ნახევარ დაუწერეს მაშინ და ჩვენ სულელობაში 60000 კაცი მონაწილეობდა. ეს მოსალოდნელია, მე უბრალოდ არ მინდა რომ ხელისუფლების ამგეგმაში ოპოზიციამაც მიიღოს მონაწილეობა ძალაუნებურად, ახლა მე შეგნებულად არავის აფერს არ დავაბრალებ, რომ შეგნებულად ჩვევა, მაგრამ რა არის ეცეთ, ახლა არც ზედმეტი თვით დარწმუნება არ ვარგა და ღმერთმა დამიფაროს ამ გზაზე ჩვენ არა ვართ, ჩვენ უფრო მეტი გაფართოება გვინდა და უფრო მეტი მომხრეების მოზიდვა გვინდა და ამაზეც იქნება საუბარი 25-ში, მაგრამ ახლა ეროვნული ფორუმი რო დღეს ერთ-ერთი სერიოზული პოლიტიკური ძალა არის, მე მგონი ეს ადავა არ უნდა იყოს და ხა ვინც იდავებს იდავოს, ჩემთვის პრობლემა არ არის, ისე ვიმეორებ ამ შემთხვევაში ბატონ დავით გამყელიძეს არ გულისხმობ. ახლა არჩევნებში არ მონაწილეობა ის, რომ ფორუმი პროცენტებს ვერ აიღებდა, ნუ ახლა ისეთი ამბავია რა. მე თავტოვებ ამას უკომენტაროთ რა. ფორუმ შეეძლო, სხვაზე მეტი აიღო სხვათა შორის. ბატონო გუბაზ, არჩევნების შემდეგ საკმაოდ შეიცვალა, საკმაოდ სხვათა შორის ძალიან ბევრმა სუბიექტმა ფორუმის მომხრეების ხმები მიიღო. და ალალი იყოს მათ. ვის გულისხმობთ კონკრეტულად? არა, ოპოზიციას გულისხმობ. დიახ. ვინც წავიდა არჩევნებზე და სინამდვილეში იყო თქვენი მომხრე, თქვენი ელექტორატი. ძალიან ბევრი გადანაწილდა ჩვენი მომხრეების ხმები და ჩვენ ამისთვის ხელი არ შეგვიშლია. არასდროს რამოდენიმეჯერ გაკეთდა განცხადება ჩვენი კოლეგებისგან, რომ ფორუმა ოფიციალურად მოუწოდაო, რომ ხალხო არ მიხვდეთ არჩევნებში, ესეთი ოფიციალური განცხადება ფორუმს არ გაუკეთებია პირიქით. დიახ.
ყველანაირად თავს ვიკავებდით და ამისთვისაც გარკვეულწილად ვიზარალეთ კიდევ ჩვენი ყრილობა გადავწიეთ მაისის დასაწყისში უნდა ჩაგვეტარებია მაგრამ გადავწიეთ იმიტომ რომ ხა საქართველოს ხო თვითონ არავინ თავის თავს არ ადანაშაულებს ჩვენ კლასიკური ქვეყანა ვართ სხვაზე დაბრალების და ხა საკუთარ სისუსტეს არავინ არ აღიარებს დაგვაბრალებდნენ ჩვენ ამიტომ ჩვენ მოვერიდეთ ხა აქტიურ ბოიკოტზე ნამდვილად არ ვიყავით გადასულები ბატონო გუბაზ, არჩევნების შემდეგ მოხდა ძალიან სწრაფ დროში, სწრაფ ტემპში გადანაწილება იმ ძალების, რომლებიც იღებდნენ არჩევნებში მონაწილეობას. გადანაწილება რა მნიშვნელობა? მაგალითად დაიშალა ალიანსი. დიახ. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. თვითონ ალიანსის წარმომადგენლების ერთი ნაწილი მაგალითად აცხადებს, რომ ალიანსი როგორც ევროპული გაერთიანება იყო ძალიან პროგრესული და ის უსწრებდა ქართულ საზოგადოებას თავის ასე ვთქვათ თავის მდგომარეობით და თავის განვითარებით. თუმცა ამის შესახებ პასუხს სარეკლამო ბლოკის შემდეგ მივიღებ გადაცემაში რეკლამის დრო. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გუბაზ სანიკიძე, ბატონო გუბაზ გავიმეორებ ჩემს შეკითხვას. არჩევნების შემდეგ მოხდა გარკვეული გადაჯგუფებები ძალების, დაიშალა ალიანსი, გაურკვეველია რა ბედიელის ეროვნულ საბჭოს. პირველ რიგში მინდა ალიანსთან დაკავშირებით გავიმეორო ჩემი შეკითხვა. არის ისეთი მოსაზრებაც, რომ ალიანსი როგორც ევროპული ტიპის გაერთიანება უსწრებდა თავის განვითარებით საზოგადოებას. თუ ეთანხმებით ამ მოსაზრებას და თქვენი აზრით რა იყო მისი დაშლის მიზეზი? საერთოდ პოლიტიკაში და ცხოვრებაში ცეკა ასეთი რამე არ წინსრება ვარგა და არ ჩამორჩენა არ ვარგა რა იმიტომ რომ მე 15 საუკუნეში ვინმეს რო ეცადა რომ გაფრენილიყო აუცილებლად კისერს მოიტახავდა ამიტომ პოლიტიკური პარტიებისა და ალიანსების და პოლიტიკოსების ამოცანა არიან ისინი უნდა იყვნენ თავიანთი ეპოქის შვილები რა თორემ ახლა იდეები და იდეალები შეიძლება პროგრესული იყოს მაგრამ ის შეიძლება იმ მომენტში ვერ განხორციელდეს ან საერთოდ ნიადაგი არ კონდეს ამიტომ ჩემთვის მანდამენც დიდი არაფერი არ არის ამითი ნათქვამი რომ აი ძალიან უსწრებდით ხშირად გასწრება მკისრის მოტეხა იცის ძალიან ბევრჯერ დავწმუნდი მე როგორც ისტორიკოსი ისტორიაში ბევრი მაგალითია და ისტორიასაც თავი რომ დავანებო ჩვენი უახლესი ისტორია გავიხსენოთ აგერ პოლიტიკური ცხოვრებისა ძალიან ბევრს მოუვიდა ეს წიმსრები პროცესების შენ შეიძლება აზროვნებდე ასე მაგრამ რაღაცა პროცესებს ქმედებებით გაუსრო ნუ რა ვიცი ახლა მე ვერ ვიტყვი ახლა მე მაპატიონ ჩემი მეგობრები არიან ისინი დიდი ხნის ურთიერთობები მაქვს და ვაპირებ სამომავლოდაც მათთან ურთიერთობა მქონდეს ახლა მეგობრობასაც არაფერი წინ არ უდგას მათ ძალიან კარგად ვიციან კარგად მიცნობენ მეც კარგად ვიცნობ მაგრამ ახლა მანდამაინც კარგი შედეგი ალიანსიდან არ გამოვიდა ხო ახლა ორი კვირის წინ იყო ალტერნატივო პარტიის ძალა საქართველოსში და დღეს 4-ათაა დაშლილი. ასე რომ ამაში შეიძლება წინსრები განცხადებები გააკეთოს, რომ ალტერნატივობასთან დაკავშირებით. მე მაგალითად თვლი გუშინ დავით გამყრელიძის გამოსვლაში იყო ნათქვამი სამწუხაროდ მე ვერ მოусმინე, რომ თქვა პარტიის მშენებლობაზე უნდა გადაერთოს ახალი მემარჯვენე. მე მივესალმები ამას, იმიტომ რომ ყველასათვის საჭირო არის რომ პოლიტიკური ძალები, რომლებიც არსებობენ და ყურიშეთშეული გვაქვს და ცნობადი სახეებით არიან დაკომპლექტებული, რეალურად უნდა არსებობდეს ეს ძალები ახლა. პოლიტიკური დათვალიერების დრო მოდის ახლა, ყველამ თავის ძალა უნდა მოიკრიბოს, ყველამ უნდა იცოდეს ის შესაძლებლობა აქვს ახლა. საქართველოში 1-2 პარტია არის სტრუქტურირებული, დანარჩენები ხაღარზე არსებობს. ხო მე დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, რომ სტრუქტურა აქვს ლეიბორისტულ პარტიას და სტრუქტურა აქვს ეროვნულ ფორუმს. გარკვეული სტრუქტურები აქვთ და როგორც ჩანს შერჩათ მაინც კონსერვატორებს, ხვები ნახოთ. ახლა ახლებს ჰქონდათ, ახლებს ძალიან კარგი პარტია ყავდათ სტრუქტურირებული, მაგრამ ახლა ამ საერთოდ ალიანს ახლავს ხოლმე, როცა შენ რაღაცა ბლოკში შედიხარ, შენ პარტიას ვეღარ აქცევ ყურადღებას, ნახოთ როგორ იქნება, რანაირად იქნება, მაგრამ ჩვენი თხოვნა იქნება და ჩემ პირადად მეგობრული თხოვნა იქნება ყველა პოლიტიკოსის მიმართ, რომ შექმნან თავიანთ მათ უკან რაღაც ორგანიზებული ძალები უნდა იდგნენ, იმიტომ რომ ეს ილუზიას ქმნის ქვეყანაში, რომ არის ოპოზიცია მრავალფეროვანი, ბევრი არის, მე იკრიბებიან, მაგრამ საქმეზე რომ იმდგება ძალა არ ადგას მათ უკან, ხო? ამიტომ ახლა არის ამისი დრო, რომ პარტიებმა მოიკრიბონ ძალა, დაათვალიერონ თავიანთი ძალები, შეივსონ, გადაფასებები მოახდინონ, ახლა ზაფხული აძლევს ამ საშუალებას 2-3 თვის განმავლობაში, ნუ სექტემბრის ბოლომდე, მაგრამ ახლა შემოდგომისთვის